კაი. და. ეხლა კი კაი. დიახ. რუსეთმა ახლახან ნატოს ქვეყანას შეუტია და ამჯერად ეს უბრალოდ დაბალი დონის დრონები არ ყოფილა, რომლებიც გზას აცდნენ. ეს იყო რუსული X-1. ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე ფრთოსანი რაკეტაა, რაც რუსეთს აქვს, რაც ნიშნავს, რომ შემთხვევითობის შანსი ძალიან დაბალია. ეხლა კი მოდის ნაწილი, რომელსაც თითქმის არავინ ელოდა. ვიღაცამ ეს თავდასხმა რამდენიმე კვირით ადრე მართლაც იწინასწარ მეტყველა. დაწერა დეტალურად მანამდე, სანამ ეს მოხდებოდა. ასე რომ, ამ ვიდეოში გავარკვევთ, ვინ იყო ეს ადამიანი და რატომ განახორციელა რუსეთმა თავდასხმა, მიუხედავად იმისა, რომ მათი გეგმები უკვე გამჟღავნებული იყო. პუტინი იმედოვნებდა, რომ ეს თავდასხმა საბოლოოდ დააყენებდა პოლონეთს თავის ადგილზე. შეიძლება პოლონეთის შეცვლაც უკრაინის დახმარებას და ერთხელ მაინც თავის დაცვაზე იფიქრებს. ამის ნაცვლად, მან სწორედ ის შედეგი გამოიწვია, რომლის თავიდან აცილებასაც ცდილობდა. და ეს მხოლოდ პირველი გეგმაა, რომელიც მასვე აუფეთქდა. რადგან ხედავ. პუტინმა ასევე გაგზავნა მკვლელთა ჯგუფი. კინი მიინგრევა. რუსული სათხოვები ისეთი სისწრაფით ქრება, რომ თავადაც ორჯერ გადავამოწმეთ ციფრები და თავად რუსეთში ხალხი უკვე ცუწუნს გაცდა. ეხლა ისინი პირდაპირ ეთერში ამბობენ ისეთ რაღაცებს, რაც ერთი წლის წინ წარმოუდგენელი იქნებოდა. როგორც იცით, ჩემი სახელია სემ და თქვენ უყურებთ Business Basics. მოდით ყველაფერს მივხედოთ. დავიწყოთ ამ კვირის ყველაზე დიდი სიახლით. რუსეთი თავს ესხმის ნატოს ქვეყანას. რუსული საკრუიზო რაკეტა პოლონეთის ტერიტორიაზე, უკრაინის საზღვრიდან დაახლოებით 60 მილში კრატებს ტოვებს. ოფიციალური განცხადება სულ მცირე თავდაპირველად. ამ თავდასხმას რუსეთის კიდევ ერთ უპასუხისმგებლო ქმედება დაფასებდა. მაგრამ იყო ეს ნამდვილად უპასუხისმგებლო? რადგან დაახლოებით 1 თვის წინ ამერიკულმა დაზვერვამ გამოაკვეკნა ანგარიში, სადაც ნათქვამი იყო, რომ მსგავსი რამ მოხდებოდა. ეს ივლისის დასაწყისში მოხდა. შეხედეთ. იყო აშშ-ს გაფრთხილება, რომ რუსეთი გეგმავდა თავდასხმას პოლონეთზე, რათა გამოეცადა ნატოს სიმტკიცე. და ეს გაფრთხილება რეალურად პირდაპირ გადასცეს პოლონეთის პრეზიდენტს აშშ-ს დაზვერვის მიერ გასული თვის დასაწყისში. და მას ბევრი დეტალი ჰქონდა. ეხლა სანამ დეტალებზე გადავიდოდე, გახსოვდეთ, ეს ფილმი უკვე ნანახი გვაქვს. უკვე 2022 წელს. და სინამდვილეში 2021 წელსაც კი აშშ-ს დაზვერვა უკრაინას და ევროპას ეუბნებოდა, რომ პუტინი სრულმასშტაბიან შეჭრას გეგმავდა. რუსი მეთაურები მაშინ თავადაც არ იცოდნენ ეს, მაგრამ აშშ-ს დაზვერვამ ეს იცოდა. თითქმის ისე იყო, თითქოს მათ პუტინის ტვინის წაკითხვა ან მისი წერილების წაკითხვა შეეძლოთ. მათ ყავდათ ვიღაცა ძალიან ახლობელი პუტინთან, ვინც ყველაფერს აცოდიდა. მაგრამ პრობლემა ის იყო, რომ ერაკის ომისა და მანამდე მომხდარი მოვლენების გამო ზოგიერთი მთავარი მოკავშირე, მაგალითად გერმანია, უბრალოდ არ ენდობოდა იმას, რასაც აშშ-ს ცდილობდა ევროპისთვის ეთქვა. ისინი სინამდვილეში ფიქრობდნენ, რომ ეს რაღაც ამერიკული ხრიკი იყო და უკრაინას ბოლომდე არ ენდობოდა ამას. მაგრამ სამწუხაროდ, ეხლა როცა ყველაფერი ვიცით, რომ ეს ხრიკი არ ყოფილა. პუტინმა მართლაც შეიჭრა უკრაინაში და ეს შეჭრაც დღემდე გრძელდება. საბედნიეროდ, ევროპელი მოკავშირეების და უკრაინის სკეპტიციზმის გამო, უკრაინა რეალურად ნაკლებად მომზადებული იყო, ვიდრე შეიძლებოდა ყოფილიყო, უბრალოდ იმიტომ, რომ გაფრთხილებებს არ დაუჭერეს. და რა მოხდა? ამ თვის დასაწყისში აშშ-ს დაზვერვამ ზუსტად მიზანში მოართვა. მოდით გაჩვენებთ ამ ანგარიშს, რომელიც გამოვიდა. დაზვერვის მიხედვით, რუსეთი პოლონეთის წინააღმდეგ რამდენიმე პროვოკაციულ სცენარს განიხილავდა. ერთ-ერთი იქნებოდა კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე დრონის შემთხვევითი დარტყმა, მაგალითად ელექტროსადგური, ან სხვა რამ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა სცენარი იქნებოდა ავიადარტყმა, რომელიც პოლონეთის საჰაერო თავდაცვის გააქტიურებას გამოიწვევდა საზღვართან ახლოს. და კიდევ არის ამ ანგარიში ყველაზე ექსტრემალური სცენარი, რომელიც საზღვრის რეგიონში პირდაპირ ჰიბრიდულ თავდასხმას გულისხმობს. ამ სცენარში რუსი ჯარები პოლონეთის ტერიტორიაზე გადავლენ. ვერსია დაახლოებით ასე იქნება. რუსეთი გაათამაშებს. თითქოს მისი ერთ-ერთი ვერტფრენი ან თვითფრინავი პოლონეთში GPS-ის გაუმართავობის გამო ჩამოვარდა. იცით, უბრალოდ უნებლიე შეცდომა. შემდეგ იწყება სამაშველო მისია და რუსი ჯარები საზღვარს კვეთენ, რათა თავიანთი ხალხი გამოიყვანონ. მაგრამ ისინი რეალურად აღარ ტოვებენ ტერიტორიას. უბრალოდ პოლონეთის ტერიტორიას იკავებენ. ეხლა, ვიცი ეს ცოტა არარეალურად ჟღერს, მაგრამ გახსოვდეთ, ეს იგივე ქვეყანაა, რომელიც მართლა ფიქრობდა, რომ უკრაინას 3 დღეში აიღებდა. და ამას გარდა, ეს უბრალოდ რუსეთია, რომელიც ფიქრობს, რა შეიძლება გააკეთოს. და ეს ყველაზე გიჟური იდეაა, რაც კი ჰქონდათ. ამ სცენარში იდეა ის არის, რომ აშშ-ში ან სხვა ნატოს მოკავშირეები პოლონეთს შეუშლიან ხელს, რომ რუს ჯარისკაცებს საკუთარ ტერიტორიაზე არ უპასუხოს. შემდეგ რუსეთი ნატოსა და შეერთებულ შტატებთან მოლაპარაკებებს დაიწყებდა და ისინი მიაღწევდნენ რაღაც შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც რუსი ჯარისკაცები ნატოს ტერიტორიას დატოვებდნენ. და ამ მოლაპარაკებებში ერთი რუსული მოთხოვნა საკმაოდ მარტივი იქნებოდა.
ისინი დასავლეთის ქვეყნებს თხოვენ შეწყვიტონ სამხედრო დახმარება უკრაინისთვის. თუ ყველა დაეთანხმება, რუსეთი გაიყვანს თავის ჯარს და მიიღებს იმას, რაც უნდა. დასავლეთის დახმარება უკრაინისთვის შეწყდება. როგორც თქვი, ეს ზღაპარევი ჭღერს. რა თქმა უნდა, ამ იდეას გარკვეული ხარვეზები აქვს. პირველი ისაა, რომ რუსეთს ახლა ნამდვილად არ შეუძლია ნატოსთან სრულმასშტაბიანი ომის გაჩაღება. რადგან როგორც იცით, რუსი ჯარები საკმაოდ დაკავებულები არიან სამდღიან სპეციალურ სამხედრო ოპერაციაში, რომელზეც პუტინს საუბარი არ უყვარს. ეხლა, რა თქმა უნდა, რუსეთის აზრით, ამ სიტუაციაში საუკეთესო სცენარი იქნება ის, რომ ისინი დაასუსტებენ პოლონეთის სუვერენიტეტს და ნატოს ქაღალდის ვებხვაც წარმოაჩენენ. და ბოლოს, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, დასავლეთის მხარდაჭერის შეწყვეტა უკრაინისთვის. და ეს ყველაფერი მოხდება ისე, რომ არ გამოიწვევს კონვენციურ ომს, სადაც რუსეთს მეტი ჯარის ან ტექნიკის გაგზავნა მოუწევს. ეხლა, რა თქმა უნდა, ასე რომ მას შემდეგ რაც გავივლით იმ ეტაპს, როცა რუსეთი ყველაფერს იღებს კონვენციური ომის გარეშე, სწორედ ამას ვიხილავთ, კარგი? ეხლა, რა თქმა უნდა, ეს არის რუსეთის გეგმა. ნატოს კითხეს ამის შესახებ და მათ დაასახელეს ორი კონკრეტული ქალაქი, რუსული ქალაქები, რომლებსაც მიადგებიან. ეხლა, სანამ ნატოს პასუხზე გადავიდოდეთ, მოდით დავფიქრდეთ, რატო ირჩევს რუსეთი პოლონეთს? რატო არ ირჩევს სხვა ქვეყანას, მაგალითად, ბალტიისპირეთის რომელიმე ქვეყანას? აი, სწორედ აქ უნდა დაუბრუნდეთ იმას, რაც ახლა პოლონეთსა და უკრაინას შორის ხდება. ორი ქვეყნის ურთიერთობა ბევრად უფრო სუსტია, ვიდრე ერთი წლის წინ იყო. და ეს უკავშირდება იმას, რაც 1953 წელს მოხდა. ხედავთ, სულ ცოტა ხნის წინ ზელენსკიმ უკრაინის ერთ-ერთ სამხედრო ნაწილს დაარქვა სახელი უკრაინელი ნაციონალისტის პატივსაცემად, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს საბჭოთა კავშირს ებრძოდა. ამ კაცის სახელია ბანდერა და მას დამოუკიდებელი უკრაინული სახელმწიფოს შექმნა სურდა. ამისთვის კი საბჭოთა კავშირს ძლიერად ებრძოდა. ამიტომ უკრაინაში მას ძალიან აფასებენ, მაგრამ იგივე ადამიანი ასევე დაკავშირებულია ეთნიკური პოლონელი მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივ მკვლელობებთან 1953 წელს. ამიტომ პოლონეთისთვის ეს მართლაც ძალიან ღრმა ისტორიული ტრავმაა. ასე რომ, როცა ზელენსკიმ სამხედრო ნაწილს დაარქვა სახელი იმ ადამიანის პატივსაცემად, რომელსაც პოლონეთი ასე ძალიან სძულს და უკრაინა ასე ძალიან უყვარს, ეს გახდა განხეთქილების მიზეზი ამ ორ ქვეყანას შორის. რუსეთმა ეს ბზარი დაინახა და იმედოვნებს, რომ ამაში კლინს ჩაარტყამს და სიტუაციას კიდევ უფრო გააუარესებს. და სწორედ ამიტომ იყო რუსული გეგმა მიმართული პოლონეთისკენ. საუკეთესო შემთხვევაში მოსკოვი ყველაფერს მიიღებს, რაც სურს, მაგრამ პუტინისთვის სამწუხაროდ ნატოს ამ გეგმაზე თავისი პასუხი აქვს. და ნატოს ერთ-ერთი მეთაურის თქმით, თუ რუსეთი დაიწყებს პირდაპირ პროვოკაციებს, ნატო საპასუხოდ იმოქმედებს. და ეს არის ორი ქალაქი, რომელსაც ნატო დაარტყამს. პირველი, რა თქმა უნდა, არის კალინინგრადში სამხედრო დარტყმები, ან შეიძლება დაარტყან რუსეთის საზღვაო ბაზებს სანქტ-პეტერბურგში. ასე რომ, აშკარად ნატო საჯაროდ აცხადებს, რომ თუ მსგავს რამეს ცდით, ეს არ წავა ისე როგორც თქვენ გონიათ. ეს რუსეთისთვის უკიდურესად ცუდად დასრულდება. მათ კითხვა ისმის. რატომ მაინც განახორციელებდა პუტინი პოლონეთზე სარაკეტო დარტყმას, თუ იცოდა, რომ მისი გეგმა უკვე გახმაურებული იყო? და თუ იცოდა, რომ ნატო არ უპასუხებდა ისე, როგორც მას სურდა? ეს ყველაფერი მიგვიყვანს ბოლო დარტყმამდე. სულ ერთი თვის შემდეგ, რაც ეს ანგარიში გამოქვეყნდა, რუსული ფრთოსანი რაკეტა მაინც გადაკვეთს პოლონეთის ტერიტორიას. საბოლოოდ ის პოლუს სოფელთან დაეშვა და 10 მეტრის სიღრმის ორმო შექმნა. ამ კადრებში კი ჩანს, რომ რაკეტა საკმაოდ ახლოს ჩამოვარდა სახლებთან. ასე რომ, იქ ადამიანები ცხოვრობენ. საბედნიეროდ ამ თავდასხმაში არავინ დაშავებულა და რაკეტა ცარიელ მინდორში ჩამოვარდა. მაგრამ ცოტა აქ, ცოტა იქ და უკვე ვსაუბრობთ მსხვერპლზე ან შესაძლოა დაღუპულებზეც ნატოს ქვეყნის ტერიტორიაზე რუსული რაკეტის გამო. იცით რა ხდება? პოლონეთის მთავრობა ამას შემთხვევითობას არ მიიჩნევს. ისინი ამას რუსეთის უფრო დიდი გეგმის პირველ ნაბიჯად აღიქვამენ. მთავრობის უსაფრთხოების ცენტრი ახლა მოქალაქეებს მოუწოდებს მოემზადონ მეტი თავდასხმისთვის, ჩაალაგონ საგანგებო ჩანთები, მოძებნონ ახლომდებარე თავშესაფრები და ჩამოტვირთონ ოფიციალური უსაფრთხოების სახელმძღვანელოები. და იცით რა? თუ ლოგიკურად დაფიქრდებით, მართლა აზრი აქვს, რომ მალე კიდევ მეტი თავდასხმა იქნება. დაფიქრდით. უბრალოდ შეხედეთ მოვლენების განვითარებას. ჯერ რუსეთმა რამდენიმე დრონი თითქოს შემთხვევით გაუშვა. შემდეგ კი რაკეტები და უკრაინის მხრიდან ძლიერი პასუხი არ ყოფილა. ასე რომ რუსეთი გააგრძელებს ესკალაციის ზრდას მანამ, სანამ არ მიხვდება სად გადის წითელი ხაზი. და რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ, რომ ნატოს პასუხი აუცილებლად ნიშნავს რუსეთზე შეტევას. ეს შეიძლება იყოს მხოლოდ თავდაცვითი ნაბიჯი, მაგრამ მაინც აჩვენებს რუსეთს, რომ ნატო ბრძოლას არ ეშინია. აი მაგალითი სხვა იუთუბერებისგან. ნატო შეიძლება გამოაცხადოს თავდაცვითი ფრენის აკრძალვის ზონა, რომელსაც ნატოს თვითმფრინავები და ნატოს რაკეტები დაიცავენ. ფაქტობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ აი უკრაინის ნებართვით ჩვენ ჩამოვაგდებთ ყველაფერს, რაც დასავლეთ უკრაინამდე მიაღწევს, რადგან ეს უკვე ძალიან ახლოსაა ჩვენ საზღვრებთან. და ეს იქნება საკმარისი სიგნალი რუსეთისთვის და საკმარისი სირცხვილი პუტინისთვის, რომ რუსეთის შეწყვეტს ასეთ ცდელობებს. ეხლა, საბედნიეროდ ყველასთვის, ნატოს პასუხის გარეშეც კი, პუტინის პოლონეთის გეგმა უკვე მის წინააღმდეგ მუშაობს. შეხედეთ. გახსოვთ, ამ მთელი გეგმის მთავარი აზრი, რომელსაც რუსეთი ახორციელებს, არის პოლონეთის დაშინება, რომ მან შეწყვიტოს უკრაინის მხარდაჭერა. და როგორ ფიქრობთ, რას აკეთებს პოლონეთი ამ რაკეტის დარტყმის შემდეგ?
პოლონეთი ახლა განიხილავს უკრაინისთვის დამატებითი Patriot-ის რაკეტების მიწოდებას, მას შემდეგ, რაც რუსული რაკეტა პოლონეთში ჩამოვარდა. ასე რომ, ხდება ზუსტად საპირისპირო იმისა, რასაც კრემლი იმედოვნებდა. ეხლა მოდი ჩავთოთ Curb Your Enthusiasm-ის მუსიკა, რომ პუტინს უთხრათ, როგორ მიდის საქმეები. მაგრამ სამწუხაროდ, პატარა ვლადიმირისთვის ეს ერთადერთი გეგმა არ არის, რომელიც ამ კვირაში ჩაუვარდა. აი რაზეც საუბრობ. როგორც იცით, ამ ომის დაწყების შემდეგ უკრაინა სისტემატურად მისდევს რუს გენერლებს, რუს ოფიციალურ პირებს და რუს ოფიცრებს, რომლებმაც უკრაინაში ომის დანაშაულები ჩაიდინეს. ზოგიერთი იმ გენერლებიდან კრემლიდან სულ რამდენიმე მილში დაიღუპა. ისინი არც კი არიან უსაფრთხოდ რუსეთის დედაქალაქში. ახლა, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გამო პუტინს შურის ძიება უნდოდა. ამიტომ მან უკრაინაში უკრაინელი მეთაურის ლიკვიდაციისთვის ადამიანი გაგზავნა. მაგრამ ყველაფერი ისე არ წავიდა, როგორც მას სურდა. ზელენსკიმ ახლახან დაადასტურა, რომ ხარკოვის მეთაურ იგორ ობილენსკიზე თავდასხმის მცდელობა იყო. დამნაშავე და მისი თანამზრახველი დაკავებულები არიან. პროცედურული მოქმედებები მიმდინარეობს. ეხლა მე შევისწავლე ეს მკვლელობის მცდელობა და ეს ძალიან ახლოს იყო წარმატებასთან. ნება მომეცით გაჩვენოთ, რას გულისხმობ. ჩვენ რეალურად გვაქვს ვიდეო მასალა იმ კაცის, ვინც ეს მცდელობა განახორციელა და ის სინამდვილეში უკრაინელია. რუსი კურატორები მას SBU-ს სახელით მიუახლოვდნენ. ანუ თითქოს უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები იყვნენ და უთხრეს, რომ ეს კომანდირი, ვისაც ის უმიზნებდა, სინამდვილეში უკრაინის მოღალატე იყო და უნდა გაენეიტრალებინა. ამ კაცმა დაუჯერა თავის რუს კურატორს, მიუახლოვდა ამ კომანდირს და იარაღი ზურგში მიადო. ეხლა საბედნიეროდ ყველასთვის იარაღი გაიჭედა და საბედნიეროდ იმ კაცისთვისაც, ვინც იარაღს ატარებდა, რადგან ის ნამდვილად ფიქრობდა, რომ უკრაინას ეხმარებოდა, მაშინ როცა სინამდვილეში ასე არ იყო. ასე რომ, საბედნიეროდ იარაღი არ გაისროლა. და გასაკვირია, მაგრამ პუტინმა კიდევ ერთხელ ვერ მიაღწია წარმატებას. და ჩანს, რომ ეს თითქოს ტენდენციად იქცა. ყველაფერი, რასაც პუტინი ცდილობს, გეგმას არ მიხვება. ამას უკვე რუსეთშიც ხვდებიან რუსები. ეხლა უკვე რუსი პროპაგანდისტები და ჩვეულებრივი მოქალაქეები მოუწოდებენ ოფიციალურ პირებს, უბრალოდ გადადგნენ და ქვეყანა დატოვონ. ისინი სხვა სურთ მართავდეს ქვეყანას, რომ ამ ელიტების შექმნილი ქაოსიდან თავად გამოაღწიონ. ეხლა ამ ჩანათებს მალე მოусმენთ, მაგრამ მანამდე მინდა გაჩვენოთ ეს სათაური, რომელმაც მართლა გამაბრაზა. შეხედეთ. ეს ნამდვილად იმედგამაცრუებელია. ეხლა ცოტა კონტექსტისთვის. ეს თემა უკვე განვიხილეთ წინა ვიდეოებში, მაგრამ ირანი ძალიან დიდი ხანია, რაც რუსეთს დრონების კომპონენტებს აწუდის. და სულ ახლახან იყო სატვირთო გემი, რომელიც ამ კომპონენტებს რუსეთში კასპიის ზღვის გავლით გადაჰქონდა. და როგორ ფიქრობთ, უკრაინამ გაარკვია, რომ ეს გემი რუსეთში იარაღს გადააქვს და გემს შეუტია? მათ გემი დაარტყეს. უკრაინის თვალსაზრისით მათ ეს გააკეთეს უკრაინელი ხალხის გადასარჩენად. რადგან თუ რუსეთი ამ კომპონენტებს მიიღებს, ისინი დაამზადებენ დრონს და გაუშვებენ უკრაინული საცხოვრებელი კორპუსების, უკრაინული სავაჭრო ცენტრებისა და სხვა ობიექტების დასარტყმელად, რასაც რუსეთი ესხმის თავს. და როგორ ფიქრობთ, რას წერს New York Times-ის სათაური? შეხედეთ. და რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ New York Times-ი არ არის. ბევრი წამყვანი მედია მსგავსი სათაურებით გამოვიდა. შეხედეთ. უკრაინის იერიში ირანულ გემებზე აჩვენებს, როგორ შეიძლება ორი ომი გამწვავდეს. და ამას მესამე მსოფლიო ომის დასაწყის უწოდებენ, რადგან უკრაინამ გაანადგურა გემი, რომელიც რუსეთში იარაღს აწვდიდა. ხანდახან ასეთ სათაურებს რომ ხედავ, ხვდები, რომ ეს ადამიანები იმავე ომს არ ადევნებენ თვალს, რასაც მე და შენ ვუყურებთ. დაფიქრდი, რა მოხდა ამ ომში მას შემდეგ, რაც პუტინმა თავისი სამდღიანი სპეციალური სამხედრო ოპერაცია დაიწყო. ჩრდილოეთ კორეის ჯარები ევროპაში გაგზავნეს, რომ რუსეთთან ერთად უკრაინის წინააღმდეგ ებრძოლათ. ეს მესამე მსოფლიო ომია თუ არა? მე დაფიქრდი. პირველივე დღიდან ირანი აგზავნის შაჰედის დრონებს. ისინი რუსეთში რაკეტებსაც აგზავნიან. ირანელმა ინჟინრებიც კი გაგზავნეს რუსეთში, რომ იქ ქარხნები ააშენონ, სადაც რუსეთი კიდევ უფრო მეტ დრონს, კიდევ უფრო მეტ შაჰედის დრონს აწარმოებს. და რა თქმა უნდა, ამას გარდა, ჩინეთი ეხმარება რუსეთს სანქციების თავიდან აცილებაში, რომ რუსეთმა ევროპული ქვეყნის წინააღმდეგ ომის გაგრძელება შეძლოს. ეს ყველაფერი მესამე მსოფლიო ომს გავს, თუ მხოლოდ მაშინ იწყება საუბარი მესამე მსოფლიო ომზე, როცა უკრაინა ერთ ირანულ სამხედრო სატვირთო გემს დაარტყამს და უცებ ყველა ლაპარაკობს, რომ თავდაცვაში მყოფმა ქვეყანამ შეიძლება მესამე მსოფლიო ომი დაიწყოს. სწორედ ამიტომ ვაკეთებთ იმას, რასაც აქ ვაკეთებ. რადგან ზოგჯერ როცა მედიას ვკითხულობ, მეჩვენება, რომ ისინი ომს იმავე კუთხით არ უყურებენ, როგორც მე და როგორც თქვენ უყურებთ. სწორედ ამიტომ ვაკეთებთ იმას, რასაც აქ ვაკეთებ. რადგან ზოგჯერ როცა მედიას ვკითხულობ, მეჩვენება, რომ ისინი იმავე ომს არ ადევნებენ თვალს, რომელსაც მე და თქვენ ვადევნებთ. ამიტომ თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერა, აუცილებლად დააჭირეთ ქვემოთ გამოწერის ღილაკს. დააჯერება გინდათ თუ არა? New York Times-სა და Washington Post-ს მილიონობით ადამიანი კითხულობს. მაშინ როცა ამ არხს გაცილებით ნაკლები უყურებს. და ეს მედია საშუალებები უკრაინის თავდაცვას სწორად არ აშუქებენ. რაც უფრო მეტნი გამოიწერთ, მით უფრო გავიზრდებით და ასე უფრო მეტ ადამიანს მივცვებით და დავახშობთ იმ პროპაგანდას, რომელსაც მთავარი მედია ავრცელებს. სწორედ ამიტომ შევქმნით Basics Insider. მოკლედ გეტყვით, რადგან ვიცი, რომ ალბათ უკვე გეყოფათ ეს თავხედური თვითრეკლამა. Basics Insider არის წევრობა, რომელშიც შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ სადაც გინდათ. აქვე YouTube-ზე ქვემოთ მდებარე შეერთებების ღილაკზე დაჭერით, ან გადახვიდეთ basicsinsider.com-ზე. ან ჩვენს Patreon-ზე, Substack-ზე, სადაც გირჩევნიათ. იქ დაგვიჭირეთ მხარი. და სანაცვლოდ თქვენ რეალურად იღებთ რაღაც ნამდვილად ღირებულს. ყოველდღე ვტვირთავთ ექსკლუზიურ ვიდეოებს, რომლებიც აქ YouTube-ზე ვერ ქვეყონდება, რადგან YouTube რეკლამაზეა დამოკიდებული.
და არის გარკვეული თემები, რაზეც რეკლამის დამკვეთებს არ სურთ ვისაუბროთ. მაგალითად, რა ხდება ფრონტის ხაზზე? ზუსტად რა ხდება, რება? როგორ იბრძვიან უკრაინელები? როგორ იცავენ თავს უკრაინელები? მაგრამ ეს ომის რეალობაა და ჩვენ გვინდა ამის გაშუქება. გვინდა მოვიწვიოთ გამოცდილი ვეტერანები, მაგალითად ჩაკ ფარი, რომ დეტალურად აგვიხსნას რა ხდება და რამდენ შეგვიძლია ვისწავლოთ ამ ყველაფრიდან. აი ამიტომ შევქმნით ეს წევრობა, სადაც შეგვიძლია გამოვაქვეყნოთ რაც გვინდა, ისე რომ არ გქონდეს ფიქრი, რეკლამის დამკვეთი ხომ არ შეზღუდოს ჩვენი ვიდეო. ან ისე გააკეთოს, რომ თქვენ ვერ იპოვოთ ის. ასე რომ, თუ გსურთ მხარი დაუჭიროთ და მიიღოთ ექსკლუზიური კონტენტი, შეგიძლიათ გააკეთოთ ეს ახლავე. დააწკაპუნეთ გაწევრიანების ღილაკზე. ან გადადით Basics Insider-ზე, ან ჩვენს Patreon-ზე, ან Substack-ზე. ყველა მული ქვემოთაა მოცემული. ეხლა კი ვისაუბროთ, რატომ უპირისპირდებიან რუსები საკუთარ მთავრობას. გადავხედოთ იმ ვიდეოებს, რაც დაგპირდით. პირველ რიგში გვაქვს კრემლის პროპაგანდისტი, რომელიც საჯაროდ ამბობს, რომ აი არის თუ არა გადატრიალება მოსალოდნელი რუსეთის პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რომელიც პუტინს ჩაანაცვლებს და ქვეყანას გადაარჩენს. სწორედ ამაზე მსჯელობენ რუსულ გადაცემებში. მოусმინეთ. საუბარია იმაზე, როგორ გვინძაფრებენ სიტუაციას. საუბარია იმაზე, როგორ აღძრავენ დაძაბულობას მთელ საზოგადოებაში. არ მესმის. პატიოსნად რომ გითხრათ, მე მივხვევი და უბრალოდ არაფერი მესმის. ბიჭებო, სტაბილურობის შენარჩუნებას ცდილობთ თუ ხალხის მაქსიმალურად გაბრაზებას? აბა, რა არის? უკვე მიმდინარეობს გადატრიალება თუ არა? ჰიპოთეტურად არსებობს ასეთი ვერსია, რომელსაც ზოგიერთი ადამიანი აჟღერებს, რომ კირიენკო ამზადებს გადატრიალებას. ნებისმიერ მომენტში ის და მისი გუნდი, მისი ხალხი შემოვლენ და ყველაფერი იქნება ურა-ურა. ვერ ვხვდე, აპირებს ხელში ჩაიგდოს. გადამცვარი ნაოხარი. აპირებს მოვიდეს სრული ქაოსისა და განუკითხაობის მდგომარეობაში. 2. შეიძლება მე ვარ გულუბრყვილო და საკმარისად არ მცოდნე. მე ქიმიის მასწავლებელი ვარ, არა ისტორიკოსი, მაგრამ ეს ამბავი ჩემთვის სრულიად აბსურდულად ჟღერს. ჩემთვის ეს აბსოლუტურად აბსურდული ისტორია. და გაიხსენეთ რა ვთქვი ამ ვიდეოს დასაწყისში. ზოგი რუსი მოუწოდებს ოფიციალურ პირებს უბრალოდ გადადგნენ და ქვეყანა დატოვონ. სხვები კი პირდაპირ ბოლშევიკური სტილის დახვრეტებზე საუბრობენ იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იცით, ქვეყანას ანგრევენ. აი ესეთ მდგომარეობაში ეხლა რუსული საინფორმაციო სივრცე. და შემდეგ ყავს Wildberries გამყიდველი, რომელიც ლაპარაკობს იმაზე, თუ როგორ უჭირთ ჩვეულებრივ ადამიანებს, მაგრამ რუსი ელიტები და რუსი ოფიციალური პირები მშვენივრად ცხოვრობენ, მიუხედავად იმისა, რომ საშინელ გადაწყვეტილებებს იღებენ, რაც უბრალოდ ანგრევს ქვეყანას. მოусმინეთ და შემდეგ გადავიდეთ ბოლო დარტყმებზე. უკანასკნელ დღეებში უკრაინის მიერ განხორციელებული დარტყმები რუსულ საწყობებზე. აი ეს არის ვიდეო. ეს საკმაოდ მძიმე ტრადიციად იქცა. დღის დაწყება იმ ამბით, რომ კიდევ ერთი Wildberries-ის საწყობი განადგურებულია, უკვე ჩვეულებრივ ამბად იქცა. ფენზა ამჟამად იწვის. გუშინ კაზანი იყო. ეს უკვე მერვე ან მეცხრე საწყობია. ჩვენ ვუახლოვდებით დაახლოებით Wildberries-ის მთლიანი ლოგისტიკის ნახევარს. გადამწვარია ბოლო ერთ კვირასა და ნახევარში. რაც ნამდვილად საშინელია ისაა, რომ ადამიანები ფიზიკურად დაშავდნენ. იყო მსხვერპლი. ბიზნესის მფლობელებმა დიდი ფინანსური ზარალი განიცადეს. ეს თავად Wildberries-ისთვისაც პრობლემაა. ეს უამრავ ადამიანს ეხება, რადგან არიან ისინი, ვინც მომარაგების დაჭრებში მუშაობს. ზოგი ადამიანი საქონელს აწარმოებს. სხვები კი ყველაფერს ტრანსპორტირებენ და აწვდიან. ზოგი ადამიანი შეკვეთებს გასცემს გატანის პუნქტებში. მათ შორის ისინი, ვინც ამ პუნქტებს ფლობს. ეს სამუშაო ადგილების უზარმაზარი რაოდენობა და როგორც ჩანს, ეს ტენდენცია მალე არ შეჩერდება. სრულიად პირიქით, მხოლოდ გაუარესდება. ზიანი და ამ ცხეული კატასტროფის მასშტაბი ორივე შემზარავი და გამაცოფებელია. არც კი აუზის ცხოვრებაში. და ჩვენ ვართ ისინი, ვისაც ამის გავლა გვიწევს. ამის მიზეზები არსებობს. და ადამიანები, რომლებიც ამ კოლაფსზე არიან პასუხისმგებლები, მაშინ როცა ის ჯერ კიდევ აქტიურად მიმდინარეობს, ბევრად ნაკლებად გრძნობენ მის შედეგებს. თვირთი ჩვენ ჩვეულებრივ ადამიანებს გვრჩება. ხო, თავად არ გრძნობენ და ამას ჩვენ გვიტოვებენ. ბოლო 2 დღეში უკრაინულმა დრონებმა რუსეთში კიდევ 2 ლოგისტიკური საწყობი დააზიანეს. ეს ნიშნავს, რომ სულ 13 დღეში 18 საწყობი განადგურდა. ეს საწყობები ხელს უწყობს პუტინის მიერ აგებული საომარი მანქანის მუშაობას. ახლა კი ეს საწვავი პირდაპირ იწვის. ეხლა სხვათაშორის წინა ვიდეოში ვკითხე, რატო იწვის ეს შენობები ასე ძლიერად. როცა ამ ვიდეოებს უყურებ, ჩანს რომ მართლაც ძლიერად იწვის. და კომენტარებიდან მივიღე ჩემი პასუხი. დაახლოებით ისე, როგორც Amazon-ში, Wildberries იყენებს ქაღალდის ყუთებს იმისთვის, რომ მიაწოდოს ყველაფერი, რასაც ვინმე ყიდულობს. და ეს ქაღალდის ყუთები ფაქტობრივად საწვავია ცეცხლისთვის. ასე რომ თუ ცეცხლი გაჩნდა, ქაღალდის ყუთები უბრალოდ განაგრძობენ წვას და მთელი შენობა უბრალოდ ნადგურდება რამდენიმე დრონის გამო. სინამდვილეში გვაქვს ვიდეო. შეხედეთ ამ ვოლგოგრადის საწყობს, რომელიც მხოლოდ 2 დღის წინ დააზიანეს. და აი ასე გამოიყურება ყველაფერი, მას შემდეგ რაც ცეცხლი ჩააქრეს.
და რა თქმა უნდა, როცა საწყობი იწვის, რუსები ამით უკმაყოფილონი არიან. იმიტომ რომ დაფიქრდით, თუ რუსი ხართ, ან უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანი, ხომ ასეა. არც კი არის აუცილებელი რუსეთში იყოთ. თუ ფანჯარას გააღებთ და ხედავთ, რომ თქვენი ქალაქი პირდაპირ იწვის, რა თქმა უნდა, ბედნიერი არ იქნებით. შეხედეთ ამ ვიდეოს, სადაც ერთი ადგილობრივი მკვიდრი აშკარად გაბრაზებულია იმაზე, რასაც ხედავს. სიტუაცია საშინელია. ეს გრადი იყო 5 საათი დილას, 5:09. ვოლგა დაიწვება. დიახ, აი, ყველა ცოცხალი. იყვნენ. აიხლა მე. უბრალოდ შევხედე სახურავს და ვიდექი უხურებდი. ეხლა მოვიხედე. სახურავზე ვდგავარ, ვუყურებ. იქ, შორს. და ისიც. 5. ყვამლიც პირდაპირ. მასშტაბურია. ეხლა აქედან ყველაფერს გადავიღებ. კარგი. ეხლა, თუ თქვენ ცოტა ხანია მიყვებით არხს, გახსოვთ, რომ უკრაინელებს ჰქონდათ ეს თამაში რუსულ ნავთობ გადამამუშავებელ ქარხნებზე. როცა უკრაინული დრონები მიზანში იღებდნენ ქარხანას, ისინი ქმნიდნენ ბინგოს, სადაც გადახაზავდნენ იმ ქარხანას. იცით რა მოხდა? ეხლა როცა უკრაინამ რუსეთის ნავთობ გადამამუშავებელი ინდუსტრია უკვე გაანეიტრალა, ეხლა ისინი გადადიან რუსულ საწყობებზე. და მათ ახალი თამაში აქვთ: Warehouse Bingo. შეხედეთ, როგორ გამოიყურება ეს. ეხლა ეს საწყობები ზომის მიხედვით არის დალაგებული და ყველაზე დიდი მოსკოვის რეგიონის საწყობია. ეს ჯერ არ დაუზიანებიათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე მიადგებიან. მეორე ყველაზე დიდი საწყობი იმავე რეგიონშია, სრულად განადგურებულია. მესამე, მეოთხე განადგურებულია. მეხუთე დაზიანებულია. დაზიანებულია, მაგრამ ჯერ არ განადგურებულა. ასე რომ, დაზიანებულია, მაგრამ არა განადგურებული. მეექვსე, განადგურებულია. დანარჩენებსაც ხედავთ. სულ 24 უდიდესი საწყობიდან 10 განადგურებულია. კიდევ 3 კი დაზიანებულია. მოდით ნახოთ, რამდენ ხანში მივაღწევთ ბინგოს. სულ ჯამში დრონების იერიშებმა ვალბარის საწყობების სიმძლავრის 15%-ზე მეტი მწყობრიდან გამოიყვანა რუსეთში. 18 ივლისიდან, როცა ეს კამპანია დაიწყო, მინიმუმ 8 marketplace-ის საწყობი, საერთო ჯამში დაახლოებით 860,000 კვადრატული მეტრის ფართობით დაზიანდა. ვფიქრობ, ეს დაახლოებით მონაკოს ზომა, ან ორჯერ მეტი მონაკოს ზომაზე, სინამდვილეში დაზიანებულია. ეს კომპანიის საერთო საწყობების სიმძლავრის 15.4% შეადგენს. რუსული მედიის მიხედვით, ყველაზე დიდი დანაკარგები მოსკოვის რეგიონშია. ეს მეორე ნომერია. ეს მეორე ყველაზე დიდია, რომელსაც ახლახან გადავხედეთ. და მეორე რაიზანის რეგიონშია. გარდა ამისა, ხანძარი გაჩნდა სხვა ობიექტებზეც სანქტ-პეტერბურგში და ოკუპირებულ სიმფეროპოლში. აი რუკა. შეგიძლიათ ეს ყველაფერი ნახოთ. თუ ყურადღებას მიაქცევთ, ეს ძირითადად დასავლეთ რუსეთია. და ეს გარკვეულწილად რუსეთის გეოგრაფიის ერთგვარ ნეგატივს გავს. ბევრი ადამიანი რუსეთის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ქვეყნის დასავლეთ ნაწილში ცხოვრობს. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა ასეთი უზარმაზარია. ეს ნიშნავს, რომ ყველა ეკონომიკური ცენტრი, ყველა საწყობი, ყველა ბიზნესი დასავლეთ მხარესაა განთავსებული. ამიტომ უკრაინას უფრო მარტივად შეუძლია მათთან მისვლა, ვიდრე იმასთან, რაც აღმოსავლეთ მხარესაა. და კიდევ ერთხელ, არ ვამბობ, რომ აღმოსავლეთ რუსეთში ხალხი არ ცხოვრობს. უბრალოდ, რუსეთის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი და ეკონომიკა დასავლეთზეა კონცენტრირებული. აი ამიტომაც ხედავთ ამდენ იერიშს ესეთ პატარა ტერიტორიაზე. ეხლა კი აი ერთი სახალისო მიმი, რომელიც რუსულ სოციალურ ქსელებშიში გავრცელდა. ზოგიერთი რუსი ახლა ამბობს, იქნებ ეს საწყობები მიწის ქვეშ გადავიტანოთო. და ერთ-ერთი კომენტარი ამ იდეაზე ამბობს, იქნებ პუტინმა თავის ბუნკერში ცოტა ადგილი გამოკოს. ასე რომ, იცით, რაღაც მარაგები შევინახოთ. ეჭვი მეპარება, რომ პუტინი ხალხს თავის ბუნკერში შეუშვებს, მაგრამ ამაზე იცინიან ახლა რუსები. ამას გარდა რუსეთიდან კიდევ ერთი კომიკური ამბავი მოდის და აქ ცოტა მეტი კონტექსტია საჭირო. თქვენ იცით როგორია eBay, რაღაცით გავს Amazon-ს. მართალია ბოლომდე არა, მაგრამ ცოტათი მაინც. რუსეთში კი არის სხვა კომპანია, სახელად Ozoni, რომელიც ფაქტობრივად Amazon-ს გავს, როგორც Wildberries. ის უბრალოდ უფრო პატარა. ანუ პატარა კონკურენტია. და აი რა სერენ ახლა Ozoni-ის საწყობების სახურავებზე. შეხედეთ. სახურავზე წერია: ეს Wildberries-ი არ არის. გთხოვთ, გაფრინდეთ. ეხლა მნიშვნელოვანი დეტალი. Ozoni, ისევე როგორც Wildberries-ი, ასევე თანამშრომლობს რუსულ სამხედროებთან, ეხმარება ლოგისტიკაში და სხვა საკითხებში. ამიტომ მე ეჭვება, რომ ეს იმუშავებს. დარწმუნებული ვარ, უკრაინული დრონები ადრე თუ გვიან ამ საწყობს მიადგებიან. მაგრამ მაინც სასაცილოა, რომ ამას აშუქებს რუსული მედია. აი ესეთ მდგომარეობამდე მივიდა პუტინის რუსეთი, სადაც კომპანიები საკუთარი მთავრობისგან ბიზნესის დაცვას აღარ ელიან და უბრალოდ ამბობენ, ჩვენ Wildberries-ი არ ვართ. უბრალოდ გააგზელეთ, იარეთ წინ. როგორც ჩანს, Wildberries-თან დაკავშირებით, რუსეთში ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია აპირებს ქვეყანა დატოვოს, ან სულ მცირე, თავისი ოპერაციების ნაწილი გადაიტანოს საზღვარგარეთ, რადგან ასე უფრო უსაფრთხოა.
ნახეთ ეს ამბავი. რუსული მედია იუძღება, რომ Wildberries-ი სასწრაფოდ ეძებს საწყობებს ყაზახეთში უკრაინული დრონების თავდასხმების შემდეგ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც ცოტა ხნის წინ წავიკითხე სხვათა შორის, რაც მომავალში უნდა გავაშუქო, არის ის, რომ საწყობების შეცვლა ამ კომპანიას ალბათ მარტივად შეუძლია. უფრო დიდი პრობლემა იქნება მუშახელის შეცვლა. ზუსტად ისე, როგორც Amazon-ი, დარწმუნებული ვარ, ეს კომპანია რუსეთში ერთ-ერთი მთავარი დამსაქმებელია. და ამჟამად პუტინის ყველა ქმედებას ეკონომიკური თვალსაზრისით რაღაც დადებითი აქვს. ეს არის ის, რომ რუსეთში უმუშევრობის დონე ძალიან დაბალია. დაახლოებით 2%-ს შეადგენს. ისტორიულად ასე არ ყოფილა რუსეთში. უმუშევრობა ჩვეულებრივ მაღალია, მაგრამ ეხლა დაფიქრდით, მილიონი ადამიანი იბრძვის ფრონტის ხაზზე, ალბათ უფრო მეტიც. 1.6 მილიონი დაღუპული და დაჭრილია. და ამას გარდა მილიონი ადამიანი წავიდა ქვეყნიდან, როცა ვლადიმირ პუტინმა 2022 წელს მობილიზაციას სცადა. ასე რომ ძალიან ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით ისინი, ვინც ადრე მუშაობდნენ და შრომის ბაზრის ნაწილი იყვნენ, უბრალოდ წავიდნენ ქვეყნიდან. ამიტომ რუსეთში უმუშევრობის დონე ძალიან დაბალია და თუ ვინმე სამსახურს ეძებს, საკმაოდ მარტივად შეუძლია იპოვოს. ახლა კი როცა Wildberries-ის თანამშრომლები ხედავენ რა ხდება მათ საწყობებში, ხომ ასეა? ზოგჯერ ისინი გაფრთხილებასაც კი ვერ იღებენ. მაგალითად, იმ ვიდეოებში, რომლებიც რუსეთიდან ვრცელდება, ვხედავთ როგორ გარბიან მუშები საწყობებიდან, როცა დრონები საწყობებს ურთყამენ. სად არის გაფრთხილების ნიშნები, რომ დრონები ამ ტერიტორიაზეა? განსაკუთრებით ახლა, როცა იციან, რომ უკრაინას კამპანია აქვს ამ საწყობების წინააღმდეგ. მგონია, რომ მუშებმა რაღაც წინასწარი ინფორმაცია მაინც უნდა მიიღონ. ჰეი, უნდა ევაკუირდეთ. დრონები ქალაქისკენ მოდიან, მაგრამ ისინი ასეთ გაფრთხილებას ვერ იღებენ. ასე რომ, თუ ამ საწყობებში მუშაობ, ყველაფერს უყურებ და ფიქრობ, შეიძლება სხვაგან უნდა ვიმუშაო. ასე რომ, ისინი წასვლას დაიწყებენ და ეს ყველაფერი დასრულდება. ამ კომპანიას ძალიან გაუჭირდა მათი დაბრუნება. განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ მეეჭვება ამ კომპანიებს შეეძლოთ კონკურენცია გაუწიონ თავდაცვის ქარხნებს, ან საერთოდ თავდაცვის ინდუსტრიას ხელფასების მხრივ. ხომ იცით, თავდაცვის კომპანიები რუსეთში იმდენად მაღალ ანაზღაურებას იხდიან, რომ ძალიან რთულია მუშების დაბრუნება ისეთ სამუშაოზე, სადაც ანაზღაურება დაბალია და ალბათ ეხლა უფრო მაღალი რისკიც აქვს. მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, ეს ის თემაა, რომელსაც მომავალში უფრო დეტალურად განვიხილავთ. ეხლა კი მინდა ვნახო, როგორ აშუქებს რუსული მედია ამ ყველაფერს, განსაკუთრებით საწყობებზე თავდასხმებს. ასე რომ, მოусმინეთ. დღეს ნიჟნი ნოვგოროდში გამოქვეყნდა სარედაქციო სტატია იმაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს უკრაინული დრონების თავდასხმებთან დაკავშირებით რუსულ საწყობებზე. უკრაინული დრონების ყოველდღიური რეიდები რუსეთის მთელი ევროპული ნაწილის მასშტაბით მოითხოვს სასწრაფო, გადამწყვეტ და სისტემურ პასუხს. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ანგარიშების ანალიზი აჩვენებს, რომ 2026 წლის დასაწყისიდან რუსეთის 50-ზე მეტი რეგიონი რეგულარული თავდასხმის ქვეშ აღმოჩნდა. 500-დან 800-მდე დრონის საჰაერო არმიების მხრიდან, მაგრამ ამ საჰაერო ომში დამატებითი ფრონტი გაიხსნა. ერთის შემდეგ მეორე იწვის საწყობები, სადაც ონლაინ საცალო ვაჭრობისთვის სამოქალაქო საქონელია შენახული. მაგალითად, დღეს, ანუ გუშინ, ღიაზანის რეგიონში Wildberries-ის საწყობი თავდასხმის ქვეშ აღმოჩნდა. ეს განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს. კიევის მასშტაბური ომი ონლაინ სავაჭრო პლატფორმებზე, როგორც ჩანს, მიზნად ისახავს ქვეყნის სამომხმარებლო ბაზრის მკვეთრ დესტაბილიზაციას და ინფლაციის გაძლიერებას. და ამასთან ერთად მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილის ფსიქოლოგიურ ტრაუმირებას, მათი ყოველდღიური არსებობის საფუძვლების დარღვევას, შესაძლოა სოციალურ უკმაყოფილებასა და ლოკალურ არეულობებსაც კი გამოიწვევს, რაც შეიძლება მომავალ არჩევნებზე გარკვეულ გავლენას მოახდენს. პირველ რიგში აუცილებელია სწრაფად დავეხმაროთ დიდი საწყობი კომპლექსების ოპერატორებს, რათა დაიცვან ობიექტები შემდგომი საჰაერო თავდასხმებისგან, რადგან ისინი სრულიად დაუცველები არიან მათი ზომის, ღიაობისა და ხელმისაწვდომობის გამო. თუმცა საწყობებს ასევე აქვთ უპირატესობა. მათი ბრტყელი სახურავების დიდი სივრცე მოსახერხებელია გამაგრებული საჰაერო თავდაცვის პუნქტებისთვის, რისთვისაც ძველი, კარგი ქვიშის სტომრები, პროჟექტორები, დიდი კალიბრის ტყვიამფრქვევის სისტემები და სწრაფსროლი ანტისაჰაერო ქვემეხები შესაფერისია. ისინი ასევე შეიძლება გამოყენებულ იქნას დრონების ჩამჯერი მოწყობილობებისა და გამაგრებული სახანძრო დანადგარების გასაშვებ პუნქტებად. საწყობებთან მისასვლელებზე, როდესაც განგაშია, საკმაოდ შესაძლებელია ჰაერში ბარაჟული ბუშტების გაშვება. შესაძლოა დროა შეიქმნას და გაძურთნას სამოქალაქო ანტიდრონული მოხალისეთა რაზმები. ასე რომ, ეს არის შემდეგი ნაბიჯები რუსეთის მოსახლეობისთვის. ჯერ მოხალისე ანტიდრონული რაზმების გაძურთნა და შემდეგ იტყვიან, აი ეს ხალხი უკვე გაწურთნილია. რატო არ გაუშვათ ისინი პირდაპირ ფრონტის ხაზზე? ასე უფრო სწრაფი იქნება, რადგან რუსეთს ყოველთვის სჭირდება ჯარი ფრონტზე. ხო ასეა, დარწმუნებული ვარ, ეს შემდეგ მოხდება. ეხლა რადგან დრონებზე ვსაუბრობთ, კიდევ ერთი რამ არის, რაც უნდა ნახოთ. უკრაინული თოფიანი დრონები. დრონები, რომლებიც პირდაპირ ჰაერში თოფით აგდებენ რუსულ დრონებს. და კიდევ ერთხელ, ეს არის მოკლე მონაკვეთი, მოკლე ვიდეო, ჩვენი ჩვეულებრივი ექსკლუზიური მასალებიდან, რომელსაც Basics Insider-ის წევრებისთვის ვაქვეყნებთ. თუ გსურთ ეს რეგულარულად უყუროთ, შეგიძლიათ ახლავე გახდეთ წევრი ქვემოთ მოცემული შეერთების ღილაკზე დაჭერით, Basics Insider-ზე გადასვლით, ან ჩვენს Patreon-ზე, ან Substack-ზე გადასვლით. ყველა ბმული ქვემოთაა მოცემული. აი ვიდეოს მონაკვეთი. ისე ამოვნით.
ხო, ესე რომ გაქვს. რაც გაქვს, ეს არის პრობლემა კინეტიკური ზემოქმედებისას, როცა ერთ დრონს მეორეზე ურტყამ. ეს ერთ-ერთზე გაცვლა. ეს ასე არ უნდა იყოს. იცი, საბოლოოდ ეს არ არის ეფექტური. ამიტომ ჩვენ გვაქვს უფრო დიდი დრონი. თითქმის ყველა შემთხვევაში უკრაინული დრონი, რომელსაც ეს თოფი აქვს, ოდნავ უფრო დიდია, ვიდრე ის დრონი, რომელსაც ესვრის. ხედავთ, ყველა მათგანი კვადროკოპტერია. ისინი პირდაპირ ორმაგი ლულით დაიწყეს, როგორც Elmer Fatty. ასე რომ, გაქვს ორი გასროლა, ერთი ლულა და მეორე ლულა. მაგრამ მათ შეძლეს ნახევრად ავტომატური თოფების, მაგალითად Remington 1100-ის მოკლება. და იცით, ყოველ ჯერზე როცა სასახლეც დააჭერ, ერთი ვაზნა გამოდის და ჩვეულებრივ 6-ია. შეგიძლია ჭიდი 8-მდე გაზარდო, მაგრამ გონია რომ ჩვეულებრივ 6-ია. მაგრამ იცით და შენ არც კი იყენებ კარტეჯს, იყენებ საფანს, რადგან არ გჭირდება მეორე ბიჭის დრონში დიდი ხვრელის გაკეთება, რომ ის გადააქციო, იცით, მფრინავ ჯართად. ეს საკმაოდ მაგარია. ეს იყო საზღვაო დრონი. აი ესე. ასე რომ უპილოტო ზედაპირული ხომალდების ევოლუცია, ტექნოლოგია, რომელიც უკრაინამ განავითარა, ისინი ხშირად ეხლა უკვე შეუძლიათ ქვესაბრძოლო ელემენტების მიწოდება, მაგრამ ამ შემთხვევაში ისინი სხვა დრონებს აწვდიან. ესე რომ ხედავთ, ეს მოწყობილობა აღმოჩენილია. ეს დღისით ჩატარებული ოპერაცია. თქვენ ნახეთ, როგორ ასცდა მას რუსული დრონი. და აი შემომავალი დრონი და ბამ, არ ვიცი რა იყო ის სამიზნე. მაგრამ როგორც ჩანს, საკმაოდ კარგად იწვის. და ასე რომ ხედავთ ამ გრძელ ცეცხლის ზოლებს. ეს ჩემთვის ნიშნავს, რომ ეს იყო მძიმე საწვავი ზეთი. რადგან თუ ეს ბენზინია, ის ერთდროულად ალდება. თუ ეს მძიმე ზეთის ლუბრიკანტია, შეიძლება ისე სწრაფად არ დაიწვას, მაგრამ მიწაზე ასე გადაადგილდება. ეს ერთი საინტერესო რამაა. ესე შეძლო უკრაინამ ყირიმის საჰაერო თავდაცვის სისტემების თანდათანობით განადგურება. ისინი ერთ-ერთ ასეთ მოწყობილობას ღამით აგზავნიდნენ. ის ნელ-ნელა მიუახლოვდებოდა ნაპირს. გამოუშვებდა ერთ ან ორ დრონს და ისინი თავს დაესხმებოდნენ რუსულ რადარებსა და სენსორულ ანტენებს. ხედავ იმ დიდ ანზას, რომელიც იქ არის გაწვდილი. ეს იმისთვისაა, რომ გაზარდოს დიაპაზონი. იცი, დრონის მართვის დიაპაზონი. ესე რომ ეს შეიძლება იყოს, ის ანზა შეიძლება აციოს. ესე რომ ის უშვებს ოპტიკურ ბოჭკოვან კაბელს და ინარჩუნებს მას წყლის ზემოთ, რადგან ეს მისცემს დრონს საშუალებას უპილოტო ზედაპირულ ხომალდს გადაადგილდეს. ეს რომ ის არსად არის მიმაგრებული. ესე რომ ეს ყველაფერი საკმაოდ მაგარია და გეტყვით რომ ეს ტექნოლოგია შეერთებული შტატების საზღვაო ძალებმა შეიმუშავეს და ძირითადად ჩემს დროს გამოიყენებოდა. ეს იყო სპეციალური წვდომის პროგრამები და ძირითადად გამოიყენებოდა დაზვერვისთვის. მაგრამ იცით აქვს თუ არა აშენცეში საზღვაო ძალებს ასეთი რაღაცები? კი, იმიტომ რომ ისინი უყურებენ თქვენს არხს, იწერენ ამას და ამბობენ: "ჰეი, ჩვენს გჭირდება ესეთი რამ." ეს საკმაოდ მაგარია. კარგი. უკრაინამ აზოვის ზღვასა და შავ ზღვაში 170 სავაჭრო გემს დაარტყა. აზოვის ზღვა ზევითაა. შეგიძლიათ ნახოთ ეს ორი ტანკერი. ამაზე ვიმუშავე კიპოსტისთვის, ლუიზი და ბანდა, ლუიზი 1 და ბანდა. ეხლა ხან ნახეთ სავარაუდოდ თვითმფრინავიდან გახსნილი ქვემეხის ცეცხლი ამ დრონის მოსახვედრად. კარგი აცილა, მაგრამ საბოლოოდ თვითმფრინავმა შეწყვიტა შეტევა, რადგან ძალიან ახლოს იყო ტანკერთან. ეს რომ ალბათ ეს იყო ბომბი, რომელიც სადეს ჩამოეგდოთ, მაგრამ ეს იცი სასაცილოა. ასე რომ აქ გემის მწყობრიდან გამოყვანაზე მივდივართ. ხომალდს ზუსტად იქ ურტყამთ, სადაც გსურთ, საჭის ბოძსა და იმ ადგილს შორის, რომელსაც packing land-ი ეწოდება. ეს არის plunge, რომელიც propellers trials აძლევს საშუალებას. თუ იქ გემს დაარტყამ, ის აუცილებლად უნდა შევიდეს გემს სარემონტო ქარხანაში შესაკეთებლად. მეორე საკითხია, რომ ისინი არ ცდილობენ ნავთობის გაშვებას, ხომ ასეა? და არც ეკიპაჟის წევრების მოკვლას სურთ. ისინი ამ ყველაფერს საფუძველს აცლიან. და უკრაინა ამაში განსაკუთრებულად გამოირჩევა. მაგრამ ამ ტანკერებიდან თითოეული უკვე საერთაშორისო სანქციების ქვეშაა. სხვა რამ, რაზეც ყურადღებას გავამახვილებ, არის ის, რომ ისინი ნავმის სადგომთან ახლოს იყვნენ გაჩერებული რუსულ საზღვაო ბაზასთან ნოვოროსიისკში, რომელიც აღმოსავლეთით მდებარეობს. წარმატებებს გისურვებ. თუ შემოსულ ხარ და ამ ზომის ტანკერით თითო თვირთზე დაახლოებით $43 მილიონ იღებ, ელოდები რომ რუსული ფლოტი გამოვა და დაგეხმარება, ეგ არ მოხდება ძმაო, არ შეუძლიათ. ძალიან უნდათ, მაგრამ არ შეუძლიათ. მიყვარს საზღვაო დივერსიები. იცი, სწორედ აქედან დავიწყე. ეს ჩემი ფესვებია. ეს საზღვაო დრონები საკმაოდ მაგარია. ძალიან მაგარია ძმაო. იცი, ისინი მოძრაობენ დაახლოებით 40 კვანძით.
იცი? ხშირად არ უწევთ ესე სწრაფად სიარული. ისინი დამზადებულია ნახშირბადის ბოჭკოსგან და მე ვფიქრობ, რომ ამაზეც რადარის თამთქელი საღებავია წასმული. და როცა ესეთი ტიპის პლატფორმა გაქვს, რადარი ვერ გხედავს, მაგრამ ზოგჯერ შენს კვალს კი ხედავს. ამიტომ უფრო ნელა მიდიხარ. ამიტომ ისინი პრაქტიკულად შეუმჩნეველები არიან ამ ხომალდებისთვის. დიახ, როცა პირველად ფლოტში მოვხდი, პატრულის ნავი გქონდა, რომელსაც სიფოქსი ერქვა. და ფანჯრებზე ზიგზაგები ქონდა. ნაცრისფერი იყო და რაც სიფოქსზე არ უთქვამთ, ის იყო, რომ სრულიად უხილავი იყო რადარისთვის. ეს არავის უთქვამთ. და ჩემ დროს ესე იყო, რომ ვერავინ გხედავდა თუ დაახლოებით 35 კვანძით არ მივდიოდით. და ის დოვებდა წყლის შხეპების კუდს და რადარი სწორედ ამ შხეპების კუდს აფიქსირებდა. ესე რომ ეს იყო stealth პროგრამა, რომელიც ყველას 12-ին იმალებოდა. საინტერესოა, რომ მათ 5 Seapox პატრულის ნავი მიყიდეს ისრაელს, მაგრამ მათში მეტალის ზოლები ჩაამატეს. ეს რომ ისინი რეალურად რადარზე გამოჩნდნენ, ეს საკმაოდ უცნაური ხრიკი იყო. მაგრამ აქ ზღვის დრონებთან დაკავშირებით ვფიქრობ იგივე ტექნოლოგიას ვუხურებთ. რამდენი ესეთი საჭიროა, რომ ერთ-ერთი ესეთი ტანკერი ჩაძირო. ჩაძირვისთვის. მხოლოდ ერთი. უბრალოდ ვაუ. იცი, საბრძოლო გემზე გავს. იცი, მაგალითად, ავიამზიდი ძალიან დიდი მაგალითია. ავიამზიდზე 5000 ადამიანია. ქავს 300 ფუტიანი გამანადგურებელი. მასზე შეიძლება იყოს 200 ადამიანი. რადგან ყველა სენსორზე მუშაობაა საჭირო, ყველა იარაღზე მუშაობაა საჭირო და დანარჩენი ეკიპაჟი საჭიროა დაზიანებების შესაკეთებლად. და იცი, ამ სავაჭრო გემზეც კი, რომელსაც ახლა ვუხურებთ, ალბათ 30 კაციც კი არ ყავს ეკიპაჟში. და იცი, მათი შესაძლებლობა რომ ზიანი შეაკავონ, შეზღუდულია. ეს ძალიან ბევრი ნავთობია. ხო, ესეა, მაგრამ იცი რა, ისინი უსმენენ, ისინი აღარ ექსპორტირებენ დისტილატებს. ისინი აღარ ექსპორტირებენ ბენზინს ან დიზელს, ვეღარ იღებენ. მათი მარაგი მოხმარებაზე 65%-ით ნაკლებია. და იცი, ჩვენ ვუყურებთ ამ ომის დასასრულის დასაწყის. მართლა ასე ვფიქრობ. ხო, მგონი ერთი გამანადგურებელი ანადგურდა ასაფრენ ბილიქზე. Tormundi. ხო, ეს მახსოვს, ეს არის ავიადარტყმა დრონების საკონტროლო პუნქტზე. ასე რომ გვაქვს ესეთი დიდი აფეთქება. და ეს არის ბრძოლის შედეგად მიყენებული ზიანის შეფასება. აქ უკრაინულმა გამანადგურებელმა მართვადი ბომბი ჩამოაგდო ამ სამიზნეზე. ზუსტად არ ვიცი სად არის ეს, მაგრამ ვფიქრობ მარცხენა მხარეს ფოტოზე არხია. იცით, ის ფაქტი, რომ უკრაინამ ავიადარტყმა განახორციელა, ბევრს ამბობს ადგილობრივ საჰაერო უპირატესობაზე ან დომინირებაზე ნულოვან ხაზზე. 4 წლის წინ რუსეთს ჰქონდა, იცით, საჰაერო უპირატესობა ყველგან. ეხლა ადგილობრივი საჰაერო დომინირება ორივე მხარეს მონაცვლეობით აქვს. ზოგადად ეს მართვადი ბომბები ინახება სარდლობის პუნქტებისა და დრონების საკონტროლო წერტილებისთვის. ესე რომ შეგიძლიათ ნახოთ თუ იღებდით იცით, თუ იმ შენობაში შეაფარებდით თავს, იცით, შეიძლება წინ დავიპოვოთ ალბათ, მაგრამ ეს იყო დარტყმის თელემიზანი. ეს არის სრიალა ბომბი გამანადგურებლიდან. ო, ეს მგონი ამ შემთხვევაში ალბათ, იცი, მათ სრიალა ბომბებს ეძახიან. ეს იმდენად სწრაფად მოვიდა. მგონია, რომ უფრო ფრანგულ AASM hammer bombs უყურებთ, ან GBU ტიპისას. იცი, რასაც ადრე JDAMs ეძახდნენ, იცი, მას მინიმალური საფრენი ზედაპირები აქვს, მაგრამ შეიძლება იყოს მართვადი. ბევრ შემთხვევაში რუსული სრიალა ბომბები. ისინი გვანან იმას, რასაც JDAM ERs ეძახიან. ეს რომ რუსული სრიალა ბომბები ფრთებს შლიან და საკმაოდ სწრაფად მოძრაობენ, მაგრამ შეიძლება შეძლო მათი დანახვა. ეს რაღაცა მსგავსია GBUs ან Hammeris. ისინი ძალიან სწრაფად მიფრინავენ, რომ დაინახო. ზოგჯერ შეგიძლია მათი გაგონება, მაგრამ თუ შეგიძლია მათი გაგონება, დიდი შანსია, რომ შენ ხარ სამიზნე. ეს რომ მათი გაგონება ნამდვილად კარგი ნიშანი არ არის. კარგი. აქ რაღაც გვაქვს, რომლის ცეცხლქვეშაც არაერთხელ მოუხოლი ვარ. ეს არის, იცით, გრადი 21. ჩემს ეპოქაში მას კატიუშა ეწოდებოდა, რაც მეორე მსოფლიო ომის დროინდელი სახელწოდებაა. და კიდევ ერთხელ, თუ გსურთ ამ ეპიზოდის ყურების გაგრძელება, შეგიძლიათ გახდეთ წევრი. ჩემი სახელია სემი და შემდეგ ვიდეოში ნახავთ.